Hydrocephaly and Soplius, she drummed the air to Mdimes Dao, the Batrava Missim Kunalo Bagansa could be did her Japanese Daka Shirabuli. Optial Rimonata, a bit garnet her, but Kornapshi Hydrocephaly, Dao, the Bully Bausho Bistri, Olatasa Hoshobos and Nolim Tali, Orimated and Nuntal Ramiated and Demerobs, Shisham Troshim's Gavsi diagnosis Konebausho Biscadarchena, Sahamtifoze Damoki de Bully. Hydrocephaly Dava de Bully, treatment is Mozartuk, a milk, Hetzelia Sahli, and Arcasula, Igi invalid, settle Sami Jajuli, Kurnalo Viskurski, or Jashikatis, Mozartis Data Naira Perazias, Hedeps from Operatis, to Associata Silaria Sajiro, Operatiakim Holud Germania, Shiketepa, Ujakis Old Fury, Shemosavali, Shuli, Samutsdat, Lariani Pensia, the Naira Perazis, Handas Mulim Shoblebis, Asots Deux Lariani Shemseopa, Naira Perazes, Shultaner, Tat Kobulechi, Orutahian Binashim Zimep, Irobepshi, შობლებთან ერთად ცხოვრობს. 4 წელია ჩემ ბავშვს არც ბავშვები დაუნახია გარეთ და არც სისხლი არ უნახია გარეთ. ამიტომ მე ვერ გამახსენებ. ამიტომ მინდა რომ დაზე ისიც მოვითხოვე მუნიციპალიტეტში რომ იქნებ რაღაც მომლელის ფული მაინც მეთქი რა მუნიციპალიტეტში უთხარი და ეს უკვე კერძო არის რომ მითხრენ და ანუ არით გამომისტომრენ. ძალიან ძნელია მისთვის ამ ყველაფრის რეალურობაში მოყვანა რა. Давайте мы отходим по нас, вот хоки შეუძლიათ. Дайхваран, რომ ჩემს შეს საიხლამ წეს თქვა, რომ სასწაული მოხდესო, რომ ფეხზე გავიარო და ოპერაცია გამკეთდეს. Кобулетის მუნიციპალიტეტში შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირებისთვის მხოლოდ ერთი მუნიციპალური პროექტი ხორციელდება. გამგეობის კულტურის ცენტრის ხელმძღვანელის ნაირა ვასაძის ინიციატივით გასულ წელს ინკლუზიური ბავშვებისთვის გასართობ შემეცნებითი კლუბი ცისარტყელა საჯარო ბიბლიოთეკის შენობაში გაიხსნა. Მოზარდებს კი აღმზრდელობით კურსებს ბიბლიოთეკის თანამშრომლები უტარებენ, როგორც გარკვა მათ ინკლუზიურ ბავშვებთან მუშაობის სპეციალური გადამზადების კურსიც არ გაუვლიათ. Ცენტრის შესასვლელში სპეციალური პანდუსიც არ გააჩნია. Ცენტრის მიზანი იყო ინგლისური ბავშვებისთვის ეგრეთ წოდებული სპეციალური საგანმანათლებლო საჭიროების მქონე ბავშვებისათვის შექმნილიყო ადგილი, სადაც ბავშვები გაერთობოდნენ და მათთვის სპეციალურად მოეწყობოდა სხვადასხვა კულტურული გასართობი ღონისძიებები. ლანტის მოძიების შემთხვევაში პანდუსით გაკეთდება და ამჯერად კარგად იცით, რომ არ გვაქვს კულტურის სახლი, ვართ აი ამ შენობაში და იმ შენობის შესაბამისად ვცდილობთ, რომ შეუქმნათ ის გარემო. Statistics მიხედვით შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირები დედამიწის მოსახლეობის თითქმის მეათედს შეადგენს. Თანდაყოლილი ჰიდროცეფალის დიაგნოზით კი განვითარებად ქვეყნებში 1000 ახალშობილზე საშუალოდ 0.2%-დან 0.8%-ამდე ბავშვი იბადება.